მეგობრებო, ეს არის ყველაზე საბავშვო, ყველაზე გასართობი, ყველაზე საოჯახო, ყველაზე ლოგიკური და ამავდროულად ყველაზე ალოგიკური შოუ ეკივოკი. Და დღეს ეკივოკს ითამაშებენ მომღერლები, ძალიან მაგარი გოგონები, ერთ გუნდში. Mariko Ebralidze და Sopo Khalvashi აპლოდისმენტები. მეორე გუნდში Sopo Gelomani და Nina Sublati. Там გოგონებს გარდა იმისა, რომ ისინი არიან მომღერლები, აერთიანებს კიდევ ერთი რამ. Ისინი წარადგენენ ხოლმე, ან წარადგენენ მომავალში საქართველოს ევროვიზიაზე და სულ ცოტა ხანში ამას გააკეთებს ჩვენი ნინა, რომელსაც ჩვენ უნდა უსურვოთ ძალიან ბევრი წარმატება, ევროპული წარმატებები შენ ნინა ევროვიზიაზე. როგორ ხართ გოგონებო? არაჩვეულებრივად. Და ჩემო მეგობრებო, მე თქვენც და რა თქმა უნდა მთელ საქართველოს უნდა მივულოცო აღდგომის ბრწყინვალე. დღესასწაული გილოცავთ ჩემო მეგობრებო და მრავალს დაესწარო. Და აქვე მე მაქვს წითელი კვერცხები ტრადიციულად, რომლებიც უნდა დაგირიგოთ და ჩვენ ესე ერთმანეთს უნდა დავწყოთ ეს კვერცხები და ვნახოთ ვინ გაიმარჯვებს. და ბაჭიები, ძველი ბაჭიები საქარია. ურცხვიტები. აჰა. ბატონო. ძალიან კარგი. ვენ წაიჭიქეთ. Ocho, ¿no? Déjame que se lleve el bosque. Cuatro. Წავედი ჩემს ადგილას, ეხლა შეგიძლიათ ერთმანეთს შეეჯიბროთ. მე ისყარი ჩააწერე, რა მოიცადე. აა, ისევ გაიმარჯვა. Sopo! კარგი და შეგიძლიათ დაიტოვა კვერცხი თქვენს. აბა თქვენ შეეჯიბრეთ ერთმანეთს, განკეთებით. ისწავლა. ჭეშმარიტ და დასდგა. ვიდი, აბა. აა, დღეს Sopoები იმარჯვებენ. ჩვენ ოთხივე თქვენთანგანს გადმოგცემთ საჩუქრებს. მაკნატუნა გასაჩუქრებს თავისი პროდუქციით, მარილიანი და უმარი მომზესუმ ზირით, მოხალული მიწისთხილით და გოგრის კურკებით. მაკნატუნა აკნატუნე და ისე ამომნე. კომპანია ტენტორიუმი გადმოგცემთ ფასდაკლების ბარათს ფუტკრის პროდუქტებზე. ტენტორიუმის მაღაზიები მდებარეობს როგორც თბილისში, ასევე ქუთაისში და ბათუმში და რაც თავარია, საქართველოში ტენტორიუმის პროდუქციაზე სპეციალური ფასებია. დამატებითი ინფორმაცია კი შეგიძლიათ ნახოთ საიტზე tentorium.gr. არის და ბუნებრივი ქვის იმპორტიორი საქართველოში მაღაზიათა ქსელი ზოდი, ასევე გასაჩუქრებთ ფასდაკლების ბარათით. ზოდის შოურუმებში წარმოდგენილია 300-ზე მეტი სახეობის შიდა და გარე კარი, ბუნებრივი მარმარილო, გრანიტი და კვარცი. საოჯახო გასართობი ცენტრი ბუმ ბუმ, რომელიც მდებარეობს თბილისი მოლში მესამე სართულზე, გასაჩუქრებთ ბუმ ბუმ ქარდით და მასზე დარიცხული 25 ლარით, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ აქ არსებულ ავტოდრომებზე, ატრაქციონებზე, სათამაშო აპარატებზე და რაც თავარი ასევე შეგიძლიათ ისარგებლოთ ბუმ ბუმ კაფეში ამ ბარათით. თამაში და გუგუნი მხიარული ბუმ ბუმი. საქართველოს ყავის კომპანიისგან ყველა მონაწილეს გადმოგეცემათ ნატურალური იტალიური ტექნოლოგიით დამზადებული ნალექიანი ყავა ჯამბო და ესპანური ხარისხის უნალექო ყავა ეგოისტი. შეგვიძლია ხომ დავიწყოთ? კარგი, ერთი სულ. მე ვიცი როგორი აზარტი აქვს ეკივოკის თამაშს და პირველი ტური. კარგი, დავიწყოთ და მოდით პირობითად თქვენს გუნდს ერქოს პირველი გუნდი, მარიკოს და სოფოს გუნდს. თქვენ დაიწყეთ გამოცნობა და პირველ სიტყვას აგვიხსნის გიო ალიაიძე. უსმენთ გიოს და ვნახოთ რა სიტყვას გიხსნის გიო. ის იყიდება ხან ერთი ცალი, ხან ორი ცალი, ხან თავსახურიანი, რომ სუფთად შეინახა. ხან იყიდება ერთი ცალი, ხან ორი ცალი, ხან თავსახურიანი, რომ სუფთად შეინახო. რა სინახავენ სუფთად? თავსახურიანი. თავსახურიანი. ეს ის ხომ არ არის, რასაც რაშიც ან მომზადებულს საკვებს რო ინახავენ? აი ეს პლასტმასის კონტეინერი. არა, მე უბრალოდ დაგეხმარეთ, თორე ეს არ ვიცი არის თუ არა ის. ანუ ხან ერთი ცალი იყიდება, ხან აი ხო გინახავს სამის ერთმანეთზე რო არის. შეიძლება იყიდო ერთი ცალი, შეიძლება ორი ცალი. ა? სოფო დამეხმარე. რა შეიძლება იყიდებოდეს ერთი ცალი, ორი ცალი და თავსახურიანი, იმიტომ რომ სუფთად შეინახო. სოფო მე ხარ დაგაბნიე, ჩემი აბა. არა, იმიტომ რომ ერთი იყიდება, ან ორი, ან სამი შეგილი ალბათ იყიდოს, რადგან ერთი შეიძლება და ორი და თავსახურიაკ და იმიტომ რომ სუფთად შეინახო და. კარგი, აბა მითხარით რა იმსჯელეთ, რა მოიფათვირეთ. ხუთი არ იქნება. კონტეინერი. ანუ საჭმლის ესანახი კონტეინერი. შეიძლება ეს იყოს აშკარად სისუფთავისთვის, თავსახურიც აქვს ერთიც არის, ორიც არის. მოკლედ მივიღე მე კონტეინერი
და ეს არ არის კონტეინერი ჩემო მეგობრებო, ის რაც ერთი ცალი სიყიდება, ორი ცალი სულ ამასობაში გადადის მეორე გუნდთან, სოფოსთან და ნინასთან და ამჯერად ხუთი ქულის მოპოვების შანსი აქვთ მათ. თქვენ უსმინეთ ყურადღებით ასე ვერ გამოიცნეს. ძალიან საჭირო ერთი ქულა შეიძლება მერე თქვენ მოიპოვოთ. სალომია კარანაძეს უსმენთ და ნახოთ ხუთ ქულას მოიპოვებთ თუ არა. იგივე სიტყვა ხო? იგივე სიტყვა რა თქმა უნდა. გრძელია, ყველაფერია, ხელის მოსაკიდი აქვს და ეს აუცილებელია და ესეთი ჯოხები აქვს წინ. და ეს აუცილებელია, გაიკეთო ხამე და დილა. რაღაც ძალიან სხვა რაღაც მეგონა. გრძელია, სხვადასხვა ფერია. სხვადასხვა ფერია და ხამე ხელის მოსაკიდებელიც აქვს. და ხამე უნდა გაიკეთო. ხამე ან ეს უნდა გააკეთო ღამის და დილის. გააკეთო თუ გაი გაიკეთო. გაიკეთო, იქა გაიკეთო. ხომ რა უნდა გაიკეთო? ანუ შეგიძლიათ ერთი ან ორი იყიდება ერთადო. ან თავს ან თავსახურიანი რომ სუფთად შეინახო. აბა. ხელის მოსა. რატომღაც არ ვიცი, კბილის ჯაგრისი. არ ვიცი, შეიძლება არაადეკვატური, მაგრამ შეიძლება რომ იყოს. ну садна гайкето гаме мара ара гаме უნდა гайкето гаме უნდა შეიძლება იგულისხმებოდეს მის გახეხვა გამი ვერ გეტყვი რა ხა რას ვიკეთე гам არ ვიცი მე არაფერს არ ვიკეთე гаме гаме უნდა гайкето უნდა гаакето гайкето гайкето მე არ ვიცი მაინც რატომღაც კბილის ჯაგრისი არ ვიცი სხვა არაფერი არ მომდის ორი და იცი რა შეიძლება თავსახურიც რომ აქვს საფარებელი ხო აქცევიდან თავსახურს რომ სისუფთავში ინახავენ კბილის ჯაგრის მართალია შეიძლება იყოს მე ეგრე მგონია ხო ანუ მე კბილის ჯაგრის ვერსია არ მაქვს და მე ვიღე კბილის ჯაგრის იმს ჯელეს გოგონებმა ასე თქვენას ფიქრობთ გამოიცნეს ხო იმიტომ აქნეს თავს კარგი მაშინ 4-ვემ გამოიცანეთ თუმცა 5 ქულა თქვენ მიიღეთ ეს არის კბილის ჯაგრისი რომელიც სუფთად უნდა შევინახოთ იმისთვის რომ მე კბილები გაიხეხოთ და სუფთად გქონდეს ჯაგრისის და კბილებიც ხო შა 5 ქულა თქვენი გუნდი დაწინაურდა და ამასობაში თან თქვენი გამოსაცნობია შემდეგი სიტყვა და პირველი მინიშნება 10 ქულის მოპოვების შანსი ანდრია ჯაფარიძეს უსმენთ და ნახოთ რა სიტყვას გიხსნის ანდრია ის არის იჭმევა არც ისმევა თვითონ გაჭმევს თვითონ გასმევს თვითონ გაგიკეთებს ყველაფერს რაც ჭირდება აბრაო აბრაი ჩემი კაცური კაცია ანდრია რომელსაც ესეთი აქვს აბრა და თვითონ არის ჭმევა და არის ისმევა ის ხო რა ესა გასქულა რაღაცა ეგეთია აა შეიძლება ხო გასმევს ოღონდ რაღაც. ნუ შეიძლება ჩაი იგულისხმან რაღაც ზოგადად, ჩაიდანი. გაჭმევს არა, მაშინ გაჭმევს არა. აა გაჭმევს და გასმევს. გასქურა ხო არა? ჭურჭელი ხო არ არის? არის ჭმევა, არის ისმევა, თვითონ გაჭმევს და თვითონ გასმევს. გიმზადებს. თუ გიმზადებს არა, გიმზადებს არა, თვითონ გაჭმევს, თვითონ გასმევსო. ჭურჭელი. მივიღოთ ჭურჭელი. კარგი, ჭურჭელი, რომელიც მართლა არის ჭმევა, არის ისმევა და იქნება მჭამ საჭმეს. ჭურჭელი. მაგრამ არ არის ეს ჭურჭელი, ჩემო მეგობრებო. ნახოთ რა არის. გააქვთ რამე ვერსია თქვენ ჯერჯერობით. რაღაც თვითონ რაღაც ვერსია მაქვს. კი, თუმცა ვიდეოს მოუსმინეთ და ნახოთ. თვითონ ჯერ გავიმეოროთ ის პირველი რა, თვითონ გაჭმევს, თვითონ გასმევს. თვითონ არის ჭმევა და არის ისმევა. არის ჭმევა, არის ისმევა. გიორგი სებისკვერაძეს უსმენთ და ნახოთ რა სიტყვაა ეს, რომელსაც ამჯერად გიორგი აგვიხსნის. ე გარედან არ ჩანს და შიგნიდან კი ე გაქვს ხოვლებსაც და ადამიანებსაც მაგრამ ადამიანებს უფრო განვითარებულები ო ჩავიდან ვიფიქრეთ რომ იქნებოდა ძიძა თვითონ გააჭმევს თვითონ გასმევს მაგრამ ხოველებსაც აქვს ხოველებსაც ძიძა არებულება ხოველებს გარედან არ ჩანს მოდი ახლა ვიმსჯელოთ ხო გვაქვს რა არა მე შემიძლია გაგიმეოროთ ის სიტყვები მხოლოდ და მხოლოდ რაცაც ჩემი მეგობრები იტყვიან გარედან არ ჩანს შიგნიდან ჩანს გარედან არ ჩანს შიგნიდან თვითონ არიჭმევა არისმევა რობი ცხოველებს განვითარებული აქვს ადამიანებს უფრო განვითარებული აქვს ხო და ცხოველებს უფრო არა განვითარებული ვიდრე ადამიანებს არიდან არ ჩანს გარდან არ ჩანს შიგნიდან ჩანს ადამიანებსაც აქვს ცხოველებსაც აქვს მაგრამ ადამიანებს უფრო განვითარებული თვითონ გაჭმევს არიჭმევა გაჭმევს გასმევს ასევე კბილი და ის გაკეთებინებს ყველაფერს და ის გაკეთებინებს ყველაფერს ტვინი
ტვინი? ხო. იქამდე კბილებზე საუბრობ. ტვინი. კარგი, მივიღე ტვინი. სოფო, თქვენ რაღაც ფიქრებში იყავთ. არა, ეთანხმებით. ჩვენ ამ ეთანხმებით. არ ეთანხმებით. ნახოთ ქეთევან ჭუმბურიძე რას ფიქრობს ამ რაღაცაზე და მივხვდები ჩვენ ეს არის ტვინი თუ არ არის ტვინი? ანუ არ არის ტვინი? ამას ვერ გეტყვით ჯერ. აბა ვნახოთ. მოი ხავში გვაქვს და იმას მართავთ და ეხლა ვუი მალაპარაკებს ზუსტად. ვუი მალაპარაკებს და აი ეს მაგარი რაცა ზუსტად არის ეს. აი მე გონა. აი. აი, ხედავთ თქვენ. სულ ყველა დაგეგონათ, ეს არის ტვინი და შესაბამისად ხუთი ქულა მარიკოს და სოფოს. აი მოგესწრებით. ისე მარიკოს და სოფოს გამოსაცნობია შემდეგი სიტყვაში, რომელსაც ეს პირველი გამოცნობაა და თუ გამოიცნოთ მიიღებთ 10 ქულას. ვუსმენთ დემეტრე ახალაძეს და ვნახოთ რას გიხსნის დემეტრე, რა სიტყვას. მან შეიძლება ზემოდან ქონდეს ამე ნახატი ან ჩაღმავებული ფორმა, ისე ოთხკუთხედია. თუ გაშლილი იქნება უფრო დიდი და თუ დაკეცავ აი ესეთი სამკუთხედი გამოვა. სამკუთხედი გამოვაო. თუ დაკეცავ. ესეთი თუ დაკეცავ. ჩაღრმავებული შეიძლება ნახატები ქონდეს. არის ოთხკუთხედი და თუ გაშლილი უფრო დიდი იქნება. თუ დაკეცავ სამკუთხედის გამო. გაშლილი შეიძლება რომ გაშალო. შეიძლება გაშალო და უფრო დიდი გამო. მაგრამ თუ დაკეცავ სამკუთხედი, მაგრამ ოთხკუთხედია. რო გაშლილი დიდია. რო გაშლილი. ანუ იშლება. მაგრამ ანუ დაკეცილს დახატული აქვს? აჰა. ხო, ანუ თქვა რომ ჩაღრმავებული. ჩაღრმავებული აქ. დაკეცილს ჩაღრმავებული. ხო. ნუ ერთი ვერსია თქვა თუ ოთხკუთხედი და ის ჩაღრმავებული როა და რაღაცა ეგარი ჩანთა ალბათ და შეიძლება რაღაცა ის კონდეს, ხო? მაგრამ იშლება. არა, რო შეიძლება რომ მოკეცო ერთი თავი და სამკუთხედი გახდეს. მოკლედ, აბა რომელიმე ვერსია უნდა მივიღო მე თქვენგან. თორე გოგონები გელოდებიან. მართალია. ესე იგი, არის ოთხკუთხედი, შეიძლება ნახატი იყოს, შეიძლება არ კონდეს, შეიძლება ჩაღრმავებული. შეიძლება ჩაღრმავებული კონდეს. თუ გაშლილი უფრო დიდდება? დიდდება და თუ დაკეცავ შეიძლება სამკუთხედი გახდეს. სამკუთხედი. ხელსახოცი ხო არ არის? ხელსახოცი. შეიძლება ჩაღრმავება რატო უნდა? ჩაღრმავება რატო უნდა კონდეს? აი, იყოს ხელსახოცი. მივიღეთ ხელსახოცი, იმიტომ რომ ამდენი ფიქრის დრო არა გვაქვს და მეც არ ვიფიქრებ ბერს. პირდაპირ 10 ქულა შეგვიძლია კონდეს, იმიტომ რომ ხელსახოცი. მოკლედ, აი ბოლო ვერსია, რომელიც იმედიც არ გქონდა თქვენ გაამართლა. აი, კარგია, ესეთი ესე. აპლოდისმენტები გოგონებს და ახლა შანსი გაქვს გაახანაბროთ თუ პირველივე მინიშნებაზე გამოისროთ და 10 ქულას მოიპოვებთ. ქეთევან ჭუმბურიძე აგვიხსნის ამ სიტყვას და ნახოთ რა სიტყვა, რას გიხსნის ქეთევა. თვითონ არის თეთრი. აი, აი ესეთია, ოვალისნაირად. კონ ცოტა პატარა წვეტები აქვს ამოწეული როგორიცა და ხატა, თქო ცოტა უფერული გამოდის. აბა, ჩემო მეგობრებო. თეთრიაო. არის ოვალური და თეთრი. ოვალურიაო, თეთრიო, ესე გამოწეულიაო და წვეტები აქვს. წვეტები და ამით ხატავთო. მოიცოდე, ამით ხატავთო? ხო, და ცოტა უფერული გამოდისო. სარცი ხო არის? აა, საშლელი. საშლელი ხატავ. საშლელი როგორ დახატავ? აა, საშლელი ო ხატავთო? მოიცოდე, მოიცოდე. ამაზე ხატავთ, ამით ხატავთ. ამით ხატავთ? არ შემაცდინო. არა, არა, მე შეცდომით არ გეტყვით. ოვალურია, წვეტები არის. წვეტებია. კარგი, ოვალური და წვეტი. სარცი ოვალური რატო არის? მოკლედ, უნდა მითხრათ თქვენი ვერსია. თქვათ მართლა სარცი, იმიტომ რომ რიცი რაღაცა ხატავთ, რომელიც ცოტა უფერულია, ხო? კიდე რა შეიძლება რომ იყოს? თეთრია. თეთრი. ну царцы принципში ბავშმა შეიძლება იყოს სხვა ფერიც ხო მაგრამ მაგრამ მეტადი ფერი თეთრი მაგრამ მეც ბავშვობაში აი ხათ царцы მოდი царцы იყოს კარგი თქვა царцы არა პირდაპირ ფიქრობთ რომ არა ხო არა და კი 10 ქულა იმიტომ რომ ეს არის царцы რა ეტყობა ნუ ნინა ბავშვური ლოგიკით არის დღეს მოსული 15-15 დასრულდა პირველი ტური ჩემო მეგობრებო აპლოდისმენტები ჩვენს მომღერალ გოგონებს ჩვენი როგ დაიარეთ პირველი ტური ძალიან წარმატებით და გადავდივართ მეორე ტურზე პირდაპირ მეორე ტურში კი რა ხდება მეორე ტურში ჩვენ გვაქვს აი ეს ლამაზი ფერადი ფურცლები სადაც თითოეულზე 10 ქართული სიტყვა წერია თქვენ გექნებათ 60 წამი მას შემდეგ რაც მე გადმოგცემთ ფურცელს რომ 60 წამის განმავლობაში
თქვენი გუნდის წევრს ამ 10-დან რაც შეიძლება მეტი სიტყვა უხსნათ და შესაბამისად გამოაცნობინოთ მას. ყველა გამოცნობის სიტყვაზე თქვენი გუნდი მიიღებს 2 ქულას. რაც შეეხება გამოცნობის პრინციპს, არავითარ შემთხვევაში არ უნდა ვიხმაროთ იმ 100-ათ წყობა, რაც ამ სიტყვაში წერია. ნებისმიერი მინიშნები შეგვიძლია აუხსნათ მოქმედებით, სიმღერით, სიტყვებით, როგორც ისურვებთ. და სოფო, ხალვაში დაიწყებს ჩვენს მეორე ტურს. მომიახლოდი სოფო, აპლოდისმენტები. გავამხნევოთ, აი აქ დაიწავე შენი ადგილი. და მე მაქვს, არა, მე მაქვს შენთვის მწვანე ფურცელი, ჯერ არ ჩაიჭიტო აქ. მარიკო, ესე იგი შენ უსმენ და ცდილობ გამოისმო შენი უხსნი. წავიდა დრო. ტელევიზორთან ვიყენებთ, არის 4-5, მოხცო. სორია. ხო, მიდი, მიდი, მიდი. როზე, სკოლის მთავარი. დირექტორი, დირექტორი. როზე, სორია. წვანე მიდორში, რომელიც ახლა აქვს. კურდღელი. კურდღელი, სორია. როზე. ჭეკა ქუხილი. ევა, კი, წვიმა ევა. ეს არის ისტორია, შემდეგ. მანქანა პატარა ზომის, ოღონდ ერთადგილიანი. მანქანა პატარა ზომის ერთადგილიანი. ნუ მანქანა არა, ნუ მოტოციკლი. მოტოციკლი, ჰე, ეს გვინოს ვინახავ. ისტორია, შემდეგ. არის ქვევრი? კი. ჰე, გოგო. ქვევრი ისტორია. პატარა არის, ჭამტკიდეც არის, მრგვალი, შიგნით შედის. იტალია, ბუტალია, რანაირი. წებოვანია, შიგნით ხილია. არა, მოიწურა დრო. ეს არის წებოვანი ლოკოკინა, თუმცა შემო მეგობრებო, 6 სწორად გამოცნობილს იყო გაქვთ, რაც ჯამში 12 ქულა. ოჩა. და მეორე გუნდიდან პირველი იქნება სოფო, რომელიც მოვა ჩემთან. აპლოდისმენტები სოფოს, გავამხნევოთ. აი დაიკავე წითელ ბურთულაზე შენი ადგილი. აბა შენიც. ესე იგივეა და წავიდა დრო. მატარებელი, რომელიც გვირაბში გადის, ხშირად თბილისში. მეტრო. მეტრო. ბავშვები თავიდან რა სწავლობენ, როცა ანბანი. ეგ არის. რაღაცა უნდა ჩავატაროთ, გავაქრეთ. ჯადოქარი. არა, გავაქრეთ, გავატქო. ფოკუსი. გვირაბი. სადაც შევდივართ. გადაწყვეტილებ. რითი ვაუთავებთ? უთო. სორია. ძისნაწარმი. რძე. არა, მეორე. ვერცხი, ყველი. არა, ძისნაწარმი, რომელიც ხო, ეგ არის. სორია. აღდგომას რა გვიყვარს? კვერცხი. კვერცხი, პასკა. პასკა, სორია. დროის დრო, ზაფხული. ზაფხული? ზამთარში მაგრამ გაზაფხული. გაზაფხული, სორია. რითი ვიპყურები? სუნამო. სუნამო. და კიდე რაღაც და რა ვერ გამოვიცარი, გამოქვაბული ვერ გამოვიცარი. არა უშავს. დრო მოიწურა, თუმცა თქვენ ჩემო მეგობრებო, გაგწორად გამოცნობილი 7 სიტყვა რაც ჯამში არის 14 ქულა. უთო არ ჩაგეთავათ უბრალოდ, იმიტომ რომ ვაუთოვებთ როგორც გითხარ. აპლოდისმენტები სოფოს, დამიბრუნე ფურცელი, უწამართი. ვაგრძელებთ მეორე ტურს და მარიკო, მოდი შენ მომიახლოვდი აპლოდისმენტები. მარიკოს გავამხნევოთ. და აიმე აქ ეს ფურცელიც შენთვის მაქვს. კვანტები აცვია. ბალერინა. ბალერინა. ბრიოისა რა ქვია, ძირფასი ქვა არის. ბრილიანტი. ხო. რომ ღებავთ? საღებავი. მგრძელი კისერი აქვს. ჟირაფი. გამიფრინავს მაღლა ცაში. იმ ხომალდით. რაკეტა. არა, ვინ გზის რაკეტაში? კოსმონავტი. უყვება უხდება მოწუწნიქს, ანუ რაც ქვია რა, იმას. დოგი. ხო. დოგი ისტორია. ესე იგი აღლუმების დროს სახეზე უკეთიათ. აღლუმების დროს აი ბალზე რომ მიდიხარ. ნიღაბი. ნიღაბი ისტორია. ძალიან აი დავისვენებდი აი უკაცრიელ კონძულზე. ისტორია. და მიგუღია მონაწილეობა ბევრგან. მიდის ახლა. ხო. ისტორია კონკურსი და რამ არ დარჩა. შო არაფერი. მესამე. რა? არა, გამოვიცანით. კვერცხი თქვა? არ უთქვამს კვერცხი. როგორ არ გებავ? საღებავი თქვა და კვერცხი არ უთქვამ. ბამბა არ აღიქმნები. ბამბა, ბამბა. არა და დრო ქონდა მოასწრები. კარგი, მოკლედ 8 სწორად გამოცნობილი სიტყვა 16 ქულა ჯამში, ყოშაღ მარიკო. ჯერჯერობით დღევანდელი მეორე ტურის რეკორდი ეს არის. ახლა ვნახოთ ნინარას ზამს. ნინას დროც მოვიდა. აი აქ. ნინა, შენ ეს წითელი ფურცელი შეხვდა 60 წამი. წავიდა დრო. სახლში მოდიან ხოლმე? სტუმრები? ვარჩე კონცერტისთვის. აბას? არა, გარეგნობასთან დაკავშირებული. კოსტიუმი? გარეგნობასთან დაკავშირებული. კაბა, ვარცხნილობა, მაკიაჟი. კაი, გადადე. ვაკეთებთ, ვასხავთ ხანდახან პლასტელინით, ხანდახან თიხით.
ფორმა აქვს. გადადი, გადადი. კარგი, ფული შეგვაქვს? ბანკში. ვუკრავთ გრძელია ესე თითების. არა, ტრუბა? არა, უფრო ხალხური. ეს დუდუკი? არა, სალამური. სალამური, სორია. ხელს ვაწერთ ხოლმე, ფანებს უწერთ ხოლმე ხელს. ეს ავტოგრაფი. სორია. ცნობილი ადამიანი საბოლოოდ ხდება პოპულარული. არა, ცნობა, ცნობილი, წარმატებული. არა, როგორ? კაი, მაილ ჯექსონი არის. Star, ვარსკვლავი. არა. კაი, სალათ ვასხავთ ხოლმე რაღაც გემოსთვის. სალათ ვასხავთ გემოსთვის. ხელია ეს. გავიდა გრო. და სალათ ვასხავთ ძმარს, ხო? ლეგენდა, ლეგენდა. ლეგენდა, ერთადერთი სიტყვა გამოვხსნა. აპლოდისმენტები მარიკოს და სოფოს. ხუთი სიტყვა გამოიცანით. მეორე ტურის შემდეგ ქულების რაოდენობა გვაქვს 39-ით 43. აი ესე გავიარეთ ორი ტური ანგარიშია 43-ით 39. მარიკო და სოფო ლიდერობენ ჯერჯერობით და ვიდრე გავაგზელებთ, მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ მიუხედავად იმისა, რომელი გუნდი გამოიმარჯვებს, ოთხივე თქვენთაგანი ჩვენი გადაცემიდან წავლენ საჩუქრებით. მაგნატონა გასაჩუქრებს თავისი პროდუქციით. მარილიანი და უმარილო ზესუნგზირით, მოხალული მიწის თხილით და გოგრის კურკებით მაგნატონა აკნატუნე და ისიამოვნე. აკნატუნე და აკნატუნე. მაღაზიათა ქსელი ზოდი გადმოცემთ ფასდაკლების ბარათს. ზოდის ქვის სამქროში ამზადებენ ნებისმიერი სახის ქვის ნაკეთობას. ზოდის მაღაზიები მდებარეობს თბილისში წერეთლის 115-ასა და ვახუშტი ბაგრატიონის 5 ნომერში, ასევე გორში, რუსთავსა და მარნეულში. დეტალური ინფორმაცია შეგიძლიათ იხილოთ საიტზე zodi.g. კომპანია ტენტორიუმის საჩუქრებს განმოსცემს ფასდაკლების ბარათს კუტრის პროდუქტებზე. ტენტორიუმის მაღაზიები მდებარეობს როგორც თბილისში, ასევე ქუთაისში და ბათუმში. საქართველოში კი ტენტორიუმის პროდუქციაზე ექსკლუზიური ფასებია. დამატებით ინფორმაცია შეგიძლიათ ნახოთ საიტზე ტენტორიუმ.g. საოჯახო გასართობი ცენტრი ბუმ-ბუმ გადმოგცემთ ბუმ-ბუმ ქარტს, მასზე დარიცხული 25 ლარით. ცენტრში შესაძლებელია დაბადების დღისა და კორპორატიული საბავშვო ღონისძიებების ორგანიზება, თეატრალური პროგრამით, სპეცეფექტებით, караოკეთი და, რა თქმა უნდა, ილუზიონისტური შოუთი. აგრეთვე შეგიძლიათ დაესწროთ სპექტაკლ Angry Birds და თავად გახდეთ მისი მონაწილე. თამაში და გუგუნი, მხიარული ბუმ-ბუმი. საქართველოს ყავის კომპანიისგან ყველა მონაწილეს გადმოგეცემათ ნატურალური იტალიური ტექნოლოგიით დამზადებული ნალექიანი ყავა ჯამბო და ესპანური ხარისხის უნალექო ყავა ეგოისტი. აი ასე, ჩემო მეგობრებო, ახლა კი შეგვიძლია გავაგრძელოთ ჩვენი თამაში და წინ გვაქვს ბონუს ტური. და ბონუს ტურში რა ხდება? ჩემი პატარა მეგობრები, ყურსასმენით უსმენენ თქვენთვის ცნობილ სიმღერას, ანუ ჰიტს და შემდეგ უკვე თავისებური ინტერპრეტაციით ღიღინებენ მას. თქვენ კი ეს უნდა გამოიცნოთ. თქვენ კი ეს უნდა გამოიცნოთ. ეგ ძალიან მაგარია. ძალიან სახალისოა. თუ პირველივე მინიშნებაზე გამოიცნობთ, პირველ წამღერებაზე, ასე ვთქვათ, რაც ცოტა უფრო რთულია, თქვენ მიიღებთ ათკულას. თუ პირველ წამღერებაზე ვერ გამოიცნობთ, მეორე წამღერებაზე შეგიძლიათ მიიღოთ 5 ქულა და იწყებს ის გუნდი, რომელსაც ნაკლები ქულა აქვს. გოგონებო, უსმენთ გიორგის ემისკვერაცეს და ნახოთ რა სიმღერას გიმღერის გიორგი. What to do with? I know what to do with. I know the weather is a pretty full little do we. შესაბამისად 10 ქულაც მოიპოვეს. ხოჩა, გოგონებო? ხოჩა, სოფო. თქვენი მისია შეასრულეს. თქვენ 49 ქულა გაქვთ ხო? ახლა კი მარიკო და სოფო მოუსმენენ მარიამ ურუშაძეს და ნახოთ მარიამი რა სიმღერას ღიღინებს. I want to stand up for the liberty. The best time is ever stop. No star with me. I want to find So a little star, baby, self is melt. Is it a shaggy that 20 at what? Cool, are the gaggle debut?
Убралот? Вегар мовисме. Хо, ара, ехла вегар мовисме. Меори мосмени сашвалебац. Гавто гон мере хуткулас моипо. Мовисме наот. Тер ткит версия, икнеп сори версия. А, шегуйдзия версия. Раткла унда, раткла унда, шегуйдзия. Лиса Стэнсфилдис, ракуя. Never mind the storm, we keep each other warm. This is a Italian car. This is a real thing. Italian car. You know what I'm saying? It's a very interesting thing. It's a very interesting thing. I'm going to go. Ara, me metu ergim gherebt, ar shemizdia ra gavaketo. Ara, tamashis tsesebshi, tamashis tsesebshi ar shedis. Advili, ya. Ra sitqas ambobda? Ubi du gavige marto meti verapi. Ubi du. Animatsia. Ma ugli? Ma ugli? Junglebi? Oh, ma. Apa tsaimi? Moitsade? Moitsade? Moitsa qon romeli? Moitsade? Ta ta ta. Itira, shegiz le ase imgero, shegiz le ise imgero, magram esari soundtrack ima ugli da, da khuti Shegiz le at gaag zelot ishe kargat, imgeri tro, nu, kokhedat, chemis imgero, manis tkuen liderov, gogone ba mi ukheda vadi misarov, tkuen bolos gamoitsanit, Ormos Tarvit, Ormos Tatschra, Kulek Zraudenova, Ertukulit Gitzreven, Ertukulit Sheizdeva, Gadam Tukulit Kiyagma, Shubes Mariko, Tutsa. I wanna be like you. Ingvauks, Mesamet Uri. Mesamet Uri, Sadats, Aies Titeli Gilak, Eberun Levit, Kuen Smagi Dazia, Kuen Aucilu, Dakchir Debat, Da Rach Deba Mesamet Uri. Kuen Usmen, Chems Mego, Brepsun Levit, Kazdever Minish Nebas, Damas Shem Degrats, Ipikreptromes, Isaris Rastkoen Goniat, Tagaks Story Versia, Imals Ams, Dutch Earth Hell, Sam Citel Gilax. Amishem Deg Metwist Quens Versia, Tues Versia Storia, Mirreptat Kulas. Tues Versia Aras Soria, Anuquen each carret, Tas, Aris Mosina Deguns, Tums Aras Sori Pasuki Gaiti. Amshem Toshi, Dajarin David Hutikulit. Quen Armoga, Debat Hutikula, Magram Samotina Deguns, Hutikula, Diamat Eva Angarish, Yasero Mesametori, Gadam Squatitoria, Kiloshi Shay Debat. Moklet, tamashobt mesame turs, kheli tsitel gilaktan movimarjot. Pirveli sitqva, romelsats agvixnis Aleksandre Kitsmarishvili. Nakhot ra sitqvas vixnis Aleksandre. Ui ari randomne didi da patara, magram tsla rbili ari. Tels gzel parkshi subukia da rbili. Sogjer patara jokhebzi ari jakhveuli da ise iqindeba. Khels ro gaqri ideben kholme. Qalshi. Damavitsa rom skulebi gedna, ar vitsi binti. Ала. Ой, расаме. Хоша гуцле ორი ზუსტად. კი, რატომ? ესე ხელს რა გაიჭრი, იდებენ ხოლმე. ხა, მაგრამ ჯოხზეა, ჯოხზეა დავაჭირე. ძელ რაღაცაში იდებენ. ჯოხზეა ზოოპარკშიო. ბატონო? ზოოპარკშიო, გზელ ჯოხზეა. რა? ზოოპარკში. ა, ზოოპარკში ჯოხზე ბამბის мороженი. Мороженი. და ხელს რა გაიჭრით, იმაზე იდებენ. რა, ბამბა. ბამბა, ბინტი ხო, ბამბა. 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 მივიღეთ ბამბა. Mi viget bamba amasobashi raknis mi iges artikulatuera. Oi, mi ar vitsi rato da vertire ar. Vera, ho? 70. Vera. Tkventvis kargi ikneboda ro vera, magra mi iges artikulaes aris bamba. Nina, shen am shemartebit rogorc ekhla khare, ekivokshi tsadi pirdapir Eurovisiaze da gamarjebuli khar mo. Kargi, 59 kula amasobashi vagzelet. Shemdegi sitqva gogonebo. Andrea Jafaridze agvisnis shemdeg sitqvas da aba nakhot ra sitqvas gvixnis Andrea. Messi supits kargia da khortsits kargia. Is aris khvitrali supi aqs mas. Ushrabia mtsvanis khavs da bevri igret. Shen genatsvale rogor uqvas.
აბა რა არის ეს? რაი, როგორო რაიო? ო, სახელი უნდა მითხრათ კონკრეტული ამ ქათმის ბულიონი? აა, მოიცა, ჯერ თავიდან იმას ხო, მოიცა, ჯერ კითხოთ. აა, ესე იგი, აკეთებენო, როგორიო? ხორცის არისო შიგნითო, ესეთიაო, ყვითელიაო. ანუ ქათმის და წიწილის განსხვავდება? და რა ქვია მაგას უნდა მითხრათ? ბულიონი. ბულიონი. ხო. ჯერ ვერ გაიგებთ არის თუ არა. მოკლედ მე მივიღე ბულიონი, მაშინ ახან თქვენ ასე ფიქრობთ. და ეს არ არის ბულიონი, ჩემო მეგობრებო, ხუთი ქულა საჯარიმო დაეწერათ თქვენს მოწინააღმდეგე გუნდს. გავაგრძელოთ და ნახოთ რა არის ეს კერძი. თუ სუნელებსაც გაუკეთებენ, უფრო კარგი იქნება და გემრიელი იქნება. მას ყველა კაცი ჭამს. მაგას ზაფხულში პომიდორს უშრებიან და ზამთარში ტომატს. აიმე, ესე იგი ამ ბავშვმა ისე ახსნა. ხო, და შენც ისე კარგად ერკვევი სამზარეულოში. ჩახოხბილი? ჩახოხბილი, მივიღო ჩახოხბილი. ერთი წუთი. მოიცადე, ხა ნახე როგორ კეთდება. ანუ ქათმისგან კეთდება. ზაფხულში უკეთებენ. ჩახოხბილი რომელია? ქათმით კეთდება. ზაფხულში უკეთებენ იმას, არა? ზაფხულში კეთდეს რომელია ჩახოხბილი? ამიდორს. და ზამთარში აკეთებენ ტომატებს. ხო იცი კაცო, კულინარია ხო, ხო, ერთი. მაგრამ ეხა ყვითელია? ჩახოხბილი ყვითელია? როდესაც პომიდორით კეთდება, მოც უფრო მოწითალო. არა, რატო აკეთებს? ხო, ნუ აი გარი. ჩახოხბილი, იცი რა არის, მაგრამ პომიდორს თუ უკეთება ყვითელი რანა. ის ხო არის, რა ქვია? ყვითელმა დამაბნია. ამ შემთხვევაში არის ყვითელი. ჩახოხბილი. ის ხო არის, რა ტოლმა რაღაცა იგეთი, არა? ტოლმა არ იქნება, მოც ან ჩახოხბილი იქნება, ან ყვითელი, იცი რომელი, ქათმისგან რო აკეთებს. ეხლა მე ვერ მოგიტან თქვენ აქ ინგრედიენტები. აი, მოდი, ჩახოხბილი. მივიღე ჩახოხბილი. უყვარს. კარგი, ჩემო მეგობრო, კაცებს ყველა კაცი ჭამს რა. ხალხებსაც უყვარს, რა. ხო, რატომაც არა, ჩახოხბილი ყველას უყვარს. 10 ქულავის უყვარს. მე. ჩახოხბილი, ჩემო მეგობრებო. სოფო თურმე ასე კარგად ერკვევა და ძალიან კარგი. ეს რა არ ვაკეთებ მაგის ბრალია. ხო, ამასობაში 74 ქულა დაუგროვდა თქვენს მოწინააღმდეგეებს და უნდა გააქტიურდეთ, ჩემო მეგობრებო. წინ კიდევ 4 სიტყვა გაქვს და შეგვიძლია გამარჯობა მოიპოვოთ, თუმცა ძალიან მაგარი ტემპი აქვს აღებული თქვენს მოწინააღმდეგე გუნდს. მიხეილ ჯიმშიტაშვილს უსმენთ და ნახოთ რა სიტყვას გვიხსნის მიხეილ ჯიმშიტაშვილი. ეგ არის, შეიძლება იყოს დიდი, გრძელი, ცოტა პატარა, პატარა და მრგვალი და მრგვალი. უფრო ხშირად არის ეგ ნაცრისფერი და არსებობს კიდე ფერად-ფერადი. არსებობს გრძელი, მრგვალი, არის ნაცრისფერი, მაგრამ შეიძლება იყოს ფერად-ფერადი. რაღაც იდეა მოგივიდა შენ თავში და ახლა ნახოთ იმ შელეთ. ორი ვარიანტი გვაქვს. აბა მითხარით. ან თიხა ან პლასტელინი. ერთადერთი მინიშნება შემიძლია მოგცეთ, რომ რაღაცით ახლოს ხართ სორბასთან. მეც ხმას ვეღარ ამოვიღებ. არის მრგვალიცო? მრგვალი არის, გრძელიცო? წაგრძელებულიც გრძელიცო. არის ნაცრისფერი ძირითადად. ძირითადად ნაცრისფერი. ძირითადად ნაცრისფერია. მაგრამ არის ფერადებიც. Ну, ფერადიც შეიძლება იყოს, კი. აბა მე რკინა. აბა კოლეგები. აბა რამე ნაცისფერი. რკინა? რკინა? კარგი, მივიღეთ რკინა, რკინა მრგვალი რკინა შეიძლება იყოს, კი, ბატონო. ნაცისფერი რკინა შეიძლება იყოს. კი, ფერადი რკინა შეიძლება. ფერადი რკინებიც შეიძლება იყოს. გრძელიც შეიძლება იყოს, მაგრამ ეს რკინა თქვენ 10 ქულას არ მოგიტანთ, ჩემო მეგობრებო და კიდევ 5 ქულა საჯარიმო დაემატა თქვენს მოწინააღმდეგე გუნდს. არსად არ წახვიდეთ. კიდევ დამიჯერეთ რომ შანსი გაქვთ, ხელი მოიმარჯვეთ წითელ ღილაკთან და იგივე სიტყვას ვიცნობთ. უსმენთ ისევ მიხეილს და ნახოთ რა არის ის, რაც არ არის, არც რკინა, არც თიხა. სადაც ზღვა არის, მაგრამ ქვა. აი, მარიკოს დაგეთანხმად, ეს არის ქვა, რომელიც ზღვაზე უკვე ფერად-ფერადი ხდება ხოლმე ხშირად. ზომის, სიგრძის და სიგანის. ხედავთ როგორ არიან ესე ჩუმად ჩასაფრებულები არიან. მოკლედ 48 89 ამასობაში ქულების რაოდენობა და წინ კიდევ გვაქვს ჩვენ სამი სიტყვა. იქნებ ისინი შეცდნენ. ქეთევან ჭუმბურიძეს უსმენთ და ნახოთ რა სიტყვას გვიხსნის ქეთევანი. გაბრტყელებული აქვს, აქეთ ჯოხები აქვს, აქეთაც ჯოხები აქვს.
და ესეთია. არსებობს ხის, რკინის და პლასტმასის. კიდე შეიძლება იყოს მაგარი და რბილი. მაგალი ბუთი არსებობს და დაბალიც. მაგალი დიდი ადამიანისა, დაბალი პატარა ბავშვისთვის. ბავშვი სწორად უნდა დაჩიტოს, თორე ზურგი ეტკინება. დიდი რო გაი და პირველი აინთო სოფოს და მე მიყვარს სულ ორი ლარს რომ დავინახავ ავიღებ და მინდა რომ ავიღო ისე მიყვარს უფრო ხშირად არის ყავის ფერი მაგრამ შეიძლება იყოს თეთრი ისევ თქვენი აინთო ორივე მე დააჭერეთ თუმცა ერთი წუთი ორი ლარი რომ აქვს ორი ლარი რა ღირს ორი ლარი ღირს მოიცა ორი ლარი ღირს ან შავიალ ან ნაყინის თემა ან შოკოლადის. გონი შოკოლადი უფრო ის ორი ლარი, ვიდრე ნაყინი, ამარა ორი ლარი, ეს ბავშვებს უფრო უყვართ ესეთი რაღაცა უფრო ეს საჭმელი და ეს ორი ლარი არის. დედა რომა როგორც ხო. ხოდა ალბათ შოკო შავია. ხო, ან შავია და ან სხვა ფერი. და არ დავაცადეთ და ხო, და არ დავაცადეთ რამ დამაჭერინა. გონი არის ძალიან მიყვარს, ბავშვებს უყვართ შოკოლადი ძალიან, ნაყინი უყვართ ძალიან. ახე როგორ დედურაც მსჯელო. ესე იგი უყარ შავიაო, მაგრამ ნაყინი შავიცა და თეთრიც არის. მაგრამ ორი ლარი რომ აქვსო, აი ეს ორი ლარი. რას გაიგებთ? მაინც და მაინც ორი ლარიანი კი არა. შეიძლება არ არის 90-ი. შეიძლება ორი ლარზე დამატებას დაჭირდეს. ორი ლარში მოსდის რა. ან შოკოლადი, ან ნაყინი. მე ვფიქრობ მაინც უფრო მეტად ნაყინი უყვართ ბავშვებს. ისე საუბრობდა რომ აი ხა საერთოდ ახლა გააქვს თქვენ გააქვთ ახლა შეგიძლიათ თქვენ ახლა ასე ვთქვათ ექსპერიმენტები ჩაატაროთ იმიტომ რომ 51 ქულით ხართ წინ. ნაყინი? იყოს ნაყინი. მივიღეთ ნაყინი ჩემო მეგობრებო. მაგრამ ეს არის შოკოლადი. არ ვიცი ეს რა არის მე ვერ გეტყვით თუმცა 5 ქულა მიიღეს თქვენ მოწინააღმდეგე გუნდმა და ეს არ არის ნაყინი. ასე რომ თქვენ 5 ქულა დაგემატათ ანგარიშზე ახლა ნახოთ რა არის ეს სიტყვა? ისევ უსმენთ მინიშნებას, ისევ შეგიძლიათ დააჭიროთ ხელი წითელ რილაქსს და ის ვინც გამოისმოს მიიღებს ათქულას. და შავიც. სოფო მაგა დაგეცადა ცოტა ხანი. იქნებ რა აქვს რაღაც ვერსია და ფიქრობ. ხი მაშინ შოკოლადი. სოფო ფიქრობს რომ ეს არის შოკოლადი. ასე გადაჭრით და ასე გადაჭრით მიიღოს 10 ქულა, ეს არის შოკოლადი. სოფო რამდენი იფიქრა რომელი ან შოკოლადია ან ნაყინი დარწმუნებული იყო რომ რომელიღაც იყო მაგრამ რა ხარ ზაფხული რა ვარ ჩე ნაყინი ჩემ შულს განსაკუთრებით ნაყინი უყვარს შენ სიტყვა მაინც ნაყინისკენ წაგივიდა გული და ძალიან კარგი 99.63-ია ჯერჯერობით და ჩვენ ერთი სიტყვა დაგვრჩა ბოლო სიტყვა გამოსაცნობი ნახოთ ბოლო სიტყვას ვინ გამოიცნობს ანი მუზაშვილი აგვიხსნის ამ სიტყვას და ნახოთ რა სიტყვა ეს მაგას ხან მაგიდაზედებენ ხოლმე ხაკი და ჩანთაში ინახავენ. არის ფერადი, ზოგს მორცფილმის გმირებია ხატია, ზოგს ყვავილები. შეიძლება გაკეთებული იყოს პლასტმასისაგან, რკინისაგან და ნაჭრისაგან. მაგას ძალიან. მე რატომ გასაცვლი რომ ეს არა ქვია, ტელეფონის ჩასადები რო არის? არა, სოფო რაღაც პლასტმასის. რკინის ქონია მე. ტელეფონის ჩასადები, ახლა რკინის ბავშვს არ ეცოდები. машин ткуешен მე მგონია რომ ეს არის პასტების ფოლომასტერების თემების შესაძლებელი პასტები მაგას ქვია პენალი ამას ქვია პენალი პენალი მივიღო პენალი ეგ არის მაინც არაფერი არ მისის ჩვენს ჩვენგან როგორც იტყვით მოდი მივიღოთ პენალი და ასე რომ დაიწყოთ ამ გოგონას, მაშინ გაგიჭirdებოდა მათ დამარცხება. ეს არის პენალი, სწორია. დედამ მაინც გამოიცნო ბოლოს, ხდები? პრესტიჟის ქულა. პრესტიჟის 10 ქულა და საერთო ჯამში 99.63. სოფომ და ნინომ გამოიმარჯვეს. მარიკოს და სოფოს ძალიან დიდი მადლობა ასეთი მხიარული თამაშისთვის.
ნინას და საფოს კი აი ეს თასი გადაეცემათ. მათი გამარჯვების აღსანიშნავად. აი ჩემო მეგობრებო, ეკიოკის თასი. ესე იმოს მან ევროვიზიაზე გამარჯვება და მინდა ნინას წარმატება მოსურბო. აუცილებლად წარმატებები ნინა. და რა თქმა უნდა, ოთხივეს თქვენ წარმატებები თქვენს კარიერაში, ჩემო მეგობრებო. მაგნატუნა გასაჩუქრებს თავისი პროდუქციით. მაგნატუნა აკნატუნე და ისე ამოვნე. მაღაზია ზოდი გადმოგცემთ აი ამ ფასდაკლების ბარათს მრავალფეროვანი პროდუქციის შესაძენად, რა თქმა უნდა, ჩემო მეგობრებო. კომპანია ტენტორიუმი საჩუქრად გადმოგცემთ ფასდაკლების ბარათს ფუტკრის პროდუქტებზე. ასე გუმგუმ ხარდი ოთხივე თქვენთანგან საჩუქრად თქვენი ოჯახის გასართობად, ჩემო მეგობრებო. და რა თქმა უნდა, დააპირებული ყავა ჯამბო და ეგოისტი საქართველოს ყავის კომპანიისგან. ოთხივე მოთამაშე. დიდი მადლობა, ჩემო მეგობრებო, ოთხივეს იმისთვის, რომ ვითამაშეთ ძალიან მაგარი ეკივოკი. ნინას კი გრანდიოზული ევროპული წარმატებები უსურვოთ ევროვიზიაზე. ჩვენ ზუსტად ერთ კვირაში შევხვდებით ერთმანეთს. დროებით.